მიწის დასამატებად რო ჩავედი გადარგულ ყვავილებზე. ვეძებდი პატარა ვედროებში რომ რჩება ხოლმე, ვალაგებ და ეს ჰორტენზიასთვის ამ აქ შენახული მჟავე ნიადაგი და რაღაცეები ამოსულან, აი ესეთები. ისე ბნელ შეიდო ქვევით. თან თავზე ეფარა სახურავი და სახურავიდან საერთოდ არ ჩადიოდა ჰაერი, ზედ კიდე სხვა პატარა ვედრე ედგა, კიდე პატარა სხვა პატარა ვედრო და ისეთი საბრელოდ დამხვდა უცბად რო ავხადე. ესეთი რაღაცა უცნაური წვრილი ღეროები და ამას კიდე აი თუ დომინოდან რომელიმე მცენარე ამოვა თუ რა, შემებრალა და აი ესე დავდე. მაგრამ ის ხო პაკეტებში იყიდებოდა, თვითონ ნიადაგს ჩამოყვა ალბათ რაღაცა. საერთოდ არაფერი არ იყო თვითონ პაკეტიდან წამოყრილ მიწაში და ეხლა იმ ბნელში და თავდახურულში. ისე როცა ჩავიტანე, მე გაფუჭებული ყვავილები იყო ყინვაში და დავდე. რომ პირდაპირ აღარ გადავყარე. ხან ხასიათზე ვარ ხოლმე და რომლებიც ისედაც გამორჩებიან ორქიდეები, ბევრს ყრილი ხოლმე რომ როგორ ხასიათზე ვარ და ხან კიდე გადავყვები ხოლმე რაღაცა ნამცეცუნა სარეველასაც. ხო და ეხლა ეს მჟავე ნიადაგში რო ამოსულა, დავინტერესდი ნეტავ რა ამოვა. და იყოს აბა ესე. ხო და იქ რო ჩავიტანე ქოთნები, დიდი ხნის მერე ჩავედი. იქით არა ვხვდები ხოლმე და ვნახე იქაც ამოსულიყო, ისეთი საოცრება იყო მაშინ გაფუჭებული არაფერი, საერთოდ არაფერი არ იყო ქოთანში მიწის გარდა და ყვავილების ამოსულა. მაგ ადგილას რანაირად ამოდის ბნელა და ისა ბნელა ჰაერიც არ არის. გარედან კი არის მზე, მაგრამ კარადაში შიგნით ვდებ, ძველ კარადაში ხოლმე რომ ან ცხოველები არ მივიდნენ, მცენარეების წამლები და ნიადაგები და ეს რაღაცები იქ მილაკია და მოუხერხებელია უნდა დაიკუზო წელი გეტკინო შეძვრე. ესეთ ბნელში და მოუხერხებელ ადგილებში რო ამოდიან, სიცოცხლე რო უნდათ, მეცოდება მერე მოსასპობად და აბა იყოს ერთი, რა გამოვა ეს. მჟავე ნიადაგში ამოსული სიბნელეში დახურულ, ეხლა მე ავხადე და ჩრილში დავდე, რო დავაფარო ნახევრად ქარი წაიღებს ქარია, რომ ეს ხო სიბნელეში იყო მიჩვეული თუ იყოს. ერთბაშად რო დაატყდა ეხლა მზის სინათლე და ჟანგბადი, დიდი სტრესი იქნება, დიდი ბედნიერება. ყვავილი ხარ, მცენარე ხარ თუ რა ხარ ნეტავი. საბრელო ძალიან შეუხედავი უცნაური არსება კი არის.